გამარჯობათ. მოკლედ ხაზარაძის დაფინანსებულმა მწერალმა ტურაშვილმა, მართლა ამ პროჯექტ ტურაშვილმა ტელევიზიით, კეზერაშვილის ტელევიზიით სცენები დადგა გულის პრანჭვების. ვითომ გული შეუწუხდა მასე რას ამბობ. ახლა მე თქვენ განახებთ კადრს, სადაც ეს პროჭტურაშვილი ეროვნული ხელისუფლების ტყვიის მსროლელი ყარყარაშვილს პირდაპირ აღტაცებით უთითებს, რომ აი ეს კაცი არის დასაჭერი, აი ეს იუდას თიცრო იშვერს. აი ნახეთ. თან ვის დაჭერასაც ეს ითხოვს, ეს ტურაშვილი ეს არის ეროვნული ხელისუფლების პირველი პრეზიდენტის მომხრე. და ითხოვს, როგორც პუტჩისტებმა დააკავონ და გაასამართლონ ლინჩის წესით. ამის მერე მე მაქ ერთი ძალიან საღი შეკითხვა. ასეთ კაცს, რომელსაც შეუძლია აი ამ მკვლელებს მიუთითოს, ვინ არის დასაჭერი და ასაყვანი, რამეზე ასე მარტივად გული შეუწუხდება, თუ ეს პირადულს არ ეხება? მორჩით რა ამ სცენების დადგმებს თქვენი დედა ვატირე თქვენი და ეს საჯარო ბიბლიოთეკის დირექტორი თინა ხიდაშელის და უსუფაშვილის დანიშნული რო არის ეს სუპერ ბიჭუნა, ეგ ეხმიანება, რომ აუ დათოს გული შეუწუხ და დათოს პუტჩისტს ნუ ეძახით და იქედან ეს სამხატრო აკადემიის რექტორად ნარექტორალი მისი შვილი თამარ მეფის პირველ ღამეებზე რო წერდა ეს თავხედი ღორიშვილი, რომ დათო გამაგრდი ეს კაცი, რომელიც ისე ამაყებოდა, რომ სამხედრო აკადემიაში ერთმანეთ სახეში აფურთხე სტუდენტებმა და ეს რო ნორმალურად მიაჩნია, ვიღაცა ბუღაძე თუ ბუღაშვილი, მართლა თქვენ დედას გაუკეთა იმ ბუღახარმა. და კიდე ეს საპატრიარქოში შენერგილი ჯაღმაიძე, კაცის მკვლელი, მთელი საპატრიარქოს ქონება, რომ მისი შვილის ბუნა გადაქცია, შპს ბუნაგის სახელზეა გადაფორმებული საპატრიარქოს ქონება. მეო უძლებო აი ამ ამდენი უსინდისოს ლანძღვასო და დათო მაგერ ვერ გაუძლო და ღმერთმაო კარგად ამყოფოს. ჩო კაცის ცუდად ყოფნა მართლა როგორ უნდა გაგიხარდეს, ისეთი ნაძირალა როგორ უნდა იყო, მაგრამ როგორი იდიოტი უნდა იყო ამავდროულად, რომ ამათი უნიჭო დადმული სცენები ვერ გაარჩია და უცებ გამოვარდნენ მერე. და დათო ტურაშვილი კარგად არის რა საქართველოში, ილიას, შოთას, აკაკის, ვაჟას, ტერენტის ქვეყანაში ვიღაცა გამოსირებული მართლა ტურა, რომ წერალი იქნება. და ამ წერალთა კავშირის წევრი რო იქნება ვიღაცა გიორგი მასხულია. ეს ახარ თქვენ სულ გული შეუწუხდა, გული შეუწუხდა არა ჩემი ფეხები კიდე. თელერს რო გული წაუვიდეს და ამოაჭრან საქართველოს გული, ამათ გული არც კი შეუტოკდებათ. მე ხო ვიცი ამათი ბუნება. და წიგნებს წერს აქ ევროპაში, ამის სოროსის ფონდით გამოცემული წიგნები ნახერ, საბჭოთა კავშირი რა ცუდი იყო და ამ დროს ეს საბჭოთა კავშირის ბოზი, პუტჩისტი, ყარყარაშვილი, იმდროინდელი, აი ნახეთ კადრებში, კიდევ ერთხელ ნახეთ. აი ეს ყარყარაშვილი, აკია ბარბაკაძე, კობა კობალაძე, ვლადიმერ ჩაჩიბაია, ეს მართლა საბჭოთა კავშირის შვილები ესენი. და ეს ტურაშვილი, ისინი სამხედროები და ესენი მწერალი. და გული შეუწუხდა ეთერში, შეიძლება ცუდად გახდეს.
აი ესენი დღეს ვინც აქტიობას იჩენენ და იფიცებიან, რომ ესენი ძალიან ევროპულები არიან, სინამდვილეში ეგენი ყველა არიან საბჭოთა კავშირის ნაბოზურები. აგენტები არა რა. აგენტებს თავისი დანიშნულება აქვს, სერიოზულ სახელმწიფოში სერიოზული მისია. ესენი არიან ბოზები, ჩოულებრივი ბოზები. დაფიქრდით ახალგაზრდებო რა. სოფლიო ლიტერატურა, ბოლოს და ბოლოს, ბალზაკია, სერვანტესია, საქართველოში ოტია იოსელიანი, რუსთაველია. ვისა გაქვს დრო ამისი სოროსის დაფინანსებული სირობები გიკითხოთ. რაში დაკარგავთ დროს? და არც არავინ დაკარგავს, რა თქმა უნდა, ეს არის ხაზარაძის დაფინანსებული ნაგავი და მორჩა. თავისი ალტერნატიული საზოგადოება რო უნდა იქ შექმნა ამ ეგრეთ წოდებული მწერლებით და ეგრეთ წოდებული მხატვრებით და ეგრეთ წოდებული ლიტერატორებით. ეს ტრაპაიძეები და ისინი რო გაყვერიან კაცის მკვლელის ტელევიზიიდან, რულუას ტელევიზიიდან, ცნობილი პუჩისტის. აგერ რა ვეუბნები, რომ არც ტროლი ვარ, არც ისაო ჩოულებრი რეალური პიროვნება ვარ. და გამომხატავ ჩემ პოზიციებს. რა ვქნა, ჩვენ ისტორია შევცვალოთ? რეალობა შევცვალოთ? სიმართლეს ტყუილი დავარქვათ? და ტურაშვილი არ იყო ეს კაცი, კაცის დაჭერა რომ მოითხოვა? და კიდემ მკვლელობებიც როა ადამიანების მოთხოვნილი თუ ძმათამკვლელობში, ძმაზე, ქართველზე ტყუი არა აქვს ნასროლი? რა ვქნათ, ამას სიმართლე არ უწოდოთ? იმიტომ რომ თქვენ ასე გჭირდება? მოკლედ თანამედროვეობის კოლაბორაციონისტმა ჯერბიძინა ივანიშვილთან, ეხლა სააკაშვილთან, ტურაშვილმა გულის პრანჭვების სცენები რო დადგა ყოფილი პუჩისტის და კაცის მკვლელის ტელევიზიით, ხო, კეზერაშვილის ტელევიზიით პროტესტი გამოთქვა, რომ ჩემზე ხალხი იმას ამბობს, პუჩისტი ვარ. ყველას განახეთ ყარყარაშვილთან ერთად როგორ უთითებს ხალხს ზუიად გამსახურდიას მომხრის დაჭერისკენ. არა, კი განაცხადა ხელში კისტისთვის გარდა არაფერი მჭერიაო, მაგრამ იმ მომენტში აკაესით არის შეერაღებული. ოდ ეხლა მინდა ძალიან საინტერესო კადრი განახოთ, აი ეს პუჩისტი და კოლაბორაციონისტი, გულშეწუხებული რაინდი და დიდი ლიტერატორი, როგორ ჩავიდა ყარაბახში და ცდილობს აფხაზების გამართლებას იმ ომში, რაც ქართველების წინააღმდეგ მოაწყვეს. სისხლის მღვრელი ომის გაправებას ცდილობს, რომლის ერთ-ერთი პროვოკატორიც თავად იყო როგორც ჩანს. მინდა რომ ეს კადრი ნახოთ. Да то Турашвили не согласен с теми, кто обвиняет непризнанные республики на Южном Кавказе в сепаратизме. По его мнению, каждый народ имеет право на самоопределение, в том числе и абхазский. Это им решать, гражданам Абхазии. Конечно, они могут, если они захотят. Если они не захотят, это все от них зависит, от граждан Абхазии. Не от меня не зависит. Любой человек, любая нация, любой народ, любое государство сам должен делать свой выбор. Если они думают, что мы грузины все варвары, это их решение. Вися зрусули аргесмит, минда гитхрат, ром абхази ерис твит гаморквевазе саугробс да ацхадэс, ро титкос абхазэбс уфлебат дамоукидеблоба моитхо да твит гамоэрпна, титкос ჩვენ ხელში ვინმეს რამე გამოსარკვევი ქონდა და ქართველების ხელში ვინმეს რამე საშველი ქონდა. ჯერ ამ ნაბიჭრებმა დაიწეს ომი კოლექტიურ ჩაჩიბაიებთან, კოლექტიურ კობაკობალაძეებთან, დევიჭანკოტაძეებთან და კიდე სხვა ნაძირლებთან ერთად შეიტყუეს ამაში ქართველიერი ამ კაგების, წითელი კაგების ნაძირლებმა და ეხლა აცხადებენ, რომ აფხაზებს თითქოს თვით გამორკვევის უფლება ჰქონდათ. ხო და შემდეგ ეს ნაძირლები, აკია ბარბაკაძეები, ეს ყარყარაშვილები, ეს კობალაძეები დაიქსაქსნენ, ზოგი ოპოზიციაში დადგა, აი მაგალითად აკია ბარბაკაძე, ზოგი ხელისუფლებაში გადავიდა კობაკობალაძის სახით და დღეს ინარჩუნებენ მუდმივ ლეგიონს. და უნდათ, რომ ეს სახე მოღალატეების შენარჩუნებული ქონდეთ. რა მნიშვნელობა აქვს შენ იარაღით ხელში მოახდენ ქვეყნის გადატრიალებას, თუ ამას თითქოს მწერლის და ლიტერატურის პოზიციიდან გააკეთებ? ჰიბრიდულ ომში ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. და მეორე მოღალატის შესახებაც მინდა გითხრათ, რომელიც დღეს უკვე ბიძინა ივანიშვილის ლაქია. ისე ადრე ჯერ ზვიადის ლაქიაც იყო, მერე შევარდაძის ლაქია იყო, მერე სააკაშვილის ლაქია იყო და ეხლა ბიძინა ივანიშვილის ლაქია. ია ხაბა ნახეთ, მოусმინეთ ხაინდრავაზე რა ჭეშმარიტება ითქმის. სამაშაბლოში ხეზე მეგული დამწვარი ადამიანი, რომლის ამსახველი საზარელი კადრები გამსახურდიას მართლობის დროს ოსი ხალხის გენოციდის მომხრებელ ფაქტად გადაიგზავნა
დასალურ მედიაში. სინამდვილეში კი ეს ადამიანი არა ოსი, არამედ ქართველი მებრძოლი აღმოჩნდა. დანაშაული კი ოსი ბოევიკების მიერ იყო ჩადენილი. Дезинформация გავრცელებისთვის განსაკუთრებულ ხელისუფლებამ კადრების ავტორი, კინოოპერატორი გოგა ხაინდრავა დააკავა. ხაინდრავას დაკავება ოპოზიციისთვის საპროტესტო გამოსვლების მორიგი საფუძველი გახდა. ვის გაუგონია დეზინფორმაციის ვიდეო ან ფოტო გადაღებაო? არც უნდა გამოსვლები მომიტინგეებს. უკვე მოგვიანებით განსაკუთრებულ მთავარმა მოწინააღმდეგემ, ხედვინის ლიდერმა ჯაბა იოსელიანმა, თავის დოკუმენტურ რომანში სამი განზომილება დაადასტურა, რომ საქართველოდან უცხოეთის სააგენტოებში გადაგზავნილი კადრები დეზინფორმაცია იყო და რომ მისმა ავტორმა გოგო ხაინდრავამ ეს სიყალბე განსახორციელების ხელისუფლების დისკრედიტაციისთვის მიზანმიმართულად გამოიყენა. 1991 წელს სამაჩაბლოს გმირებს მინდიაშვილებს თბილისში ერთ-ერთ რესტორანში დამაძინებას უყრიან ჭიქაში და შემდეგ მათ ცხინვალთან ოსები ხეზე მიბმულებს წვავენ. გოგო ხაინდრავა მიდის, უღებს სურათებს და აგზავნის საზოგადოებას თითქოს ქართველებმა ოსები ცოცხლად დაწვეს. ზუსტად ამ სიტყვებით იხსენებს იოსელიანი ცხინვალის შემოვლით გზაზე მოხდა ფაქტს. ქართველერს სადისტურ დანაშაულში რომ დაადანაშაულებ, როგორც ეს ხაინდრავამ იკადრა და ესეთ გენოციდურ სისაზარლეში თითქოს და ამხელ ცილს დასწანებს სინამდვილეში. ამის მერე საერთოდ ამ კაცს თავისუფლად გადაადგილების საშუალება რატო უნდა ქონდეს ქართველებში? ჩვენ ქართველები ეტყობა პატივს არ ვცემთ, არც ჩვენ წარსულს, არც ჩვენ მომავალს, თორე აი ამ მოღალატეებს დღეს დაბინადრებულს მიხეილ სააკაშვილის გუნჩი და ბიძინა ივანიშვილის გუნჩი თავისუფლად გადაადგილების და ხმის ამოღების საშუალებას არ მივცემთ. ამიტომ ვიფიქროთ ამაზე, მართლა ვინ არიან ეს ნაძირლები და რა არის ჩვენი მომავლის გზა? პატივი ვიცეთ ჩვენს ისტორიას, ნუ დაუკუხებთ ჩვენს ისტორიას. თობს თუ არ გვინდა რომ უკან ზარბაზანი გვესროლოს. მადლობთ ყურადღებისთვის.